საქართველოში მედიას ყველა მეთოდით უპირისპირდებიან. ქართული ოცნება თავისი მომხრეების პირით ცენზურის დაწესების სურვილს არ მალავს. ბერა ივანიშვილის ჩანაწერების გამოქვეყნებამ ხელისუფლება კიდევ უფრო მოტივირებული გახადა, რომ თავისუფალ მედიას ლაგამი ამოსდოს. იმედის ეთერში შეკრებილი ივანიშვილის გარემოცვის რამდენიმე წარმომადგენელი და ასევე ხელისუფლების შედარებით ნაკლებად წონიანი მხარდამჭერი პარლამენტს მოუწოდებს მიუბრუნდეს კანონპროექტს, რომელიც სიტყვის თავისუფლებას ზღუდავს. ეს ტელეს აროსკიპოები, ეს დაწესებულებები, რომელიც ფსიქოლოგიურ ტერორს ეწევიან, უნდა გამოვთოთ და მორჩა. ეს არის მედია ფსიქოლოგიური ტერორი საზოგადოებაზე. და ეს ნაწილი უნდა მოგვარდეს კანონით. ქართული ოცნება კრიტიკული ტელევიზიების გათიშვას ითხოვს. ამ მოთხოვნას კი იმ არხის ეთერში აჟღერებს, რომელსაც ყოფილმა ხელისუფლებამ არხის სარედაქციო პოლიტიკის გამო 7 ნოემბერს სპეციალური დანიშნულების რაზმის თანხლებით მაუწყებლობა შეუწყვიტა. მაურისმის ტელევიზიაში და რაღაცა საშინელება ხდება. ჯერჯერობით ჩვენ ტელეეთერში ვართ, თუმცა სტუმრები მოვიდნენ. ეს ადამიანები ქართული ოცნების მხარდამჭერები და მათი პოლიტიკის გამტარებლები არიან. მათი მესიჯბოქსი ერთ-ერთში ემთხვევა ბიძინა ივანიშვილის 2018 წლის განცხადებას. მაშინ ქართული ოცნების დამფუძნებელი კრიტიკული რუსთავი ორის დახურვას ითხოვდა. დღეს რომ გამოვხდა რუსთავი ორი, ქვეყანაში აღმავლობის და აღშენებულობის მეც ვერაფერს ვერ ნახავთ. ის რაც გადმოდის რუსთავი ორიდან 99% არის სიცრუე. სტრასბურგის გადაწყვეტილების შემდეგ რუსთავი ორი ქიბარ ხალვაში გადაეცა. ამის შემდეგ ქვეყანაში ორი ახალი კრიტიკული მედია გაჩნდა, ფორმულა და მთავარი არხი. ტელეკომპანია პირველთან ერთად სწორედ ამ არხების გათიშვას ან კანონის ძალით გაჩუმებას ითხოვენ ოცნების მხარდამჭერები. პარლამენტის ვალია საზოგადოება დაიცვას ამ მედია ფსიქოლოგიური ტერორიზმიდან. მე მინდა მივმართო დღევანდელ პარლამენტს, თავმჯდომარეს და დეპუტატებს. 2018 წლის ბოლოს მაუწყებლობის შესახებ კანონი დევს პარლამენტში. არ იხილავენ ამ კანონს. დღესვე ამოიღონ ეს კანონი და ხვალვე და სასწრაფოდ დაეწყონ განხილვა. შევიდეს სასამართლოში საქმე, დაჯარიმდეს ის ტელევიზია ტყუილის გავრცელებისთვის, დეზინფორმაციის გავრცელებისთვის. ერთხელ $100,000 დაჯარიმდება, მეორეჯერ $1,000,000. ქართული ოცნების წევრებმა ზუსტად გაიგეს რა უნდათ ხაინდრავას და შენგელაიას. სწორედ საზოგადოების მოთხოვნა დაფასებენ კანონის შესაძლო გამკაცრებას, თუმცა ამტკიცებენ, რომ ეს მედია ცენზურა არ არის. სიტყვის თავისუფლების სტანდარტთან ერთად, რა თქმა უნდა, არსებობდეს სტანდარტი, რომელიც ფსიქოლოგიურ ზეწოლას გარკვეულ, ასე ვთქვათ, სახეს მიცემდა, შეფასებას მიცემდა და ეს არის საზოგადოების სამჯერ. გარკვეული წუხილები და კითხვები თემასთან დაკავშირებით არსებობს. არ ვეთანხმები ნიკუშა შენგელაიას და გოგა ხაინდრავას გამორთეთ, გათიშეთ ბავში, სხვა რაც შეეხება, როდესაც გვინდა ვიყოთ ცივილიზებული ადამიანები და ცივილიზებული სამყაროს წევრები, ჩვენ უნდა დავიცვათ ბალანსი ადამიანის ფუნდამენტურ უფლებებს შორის. კანონის სახელით ცენზურის დაწესების მცდელობა, ასე აფასებენ იურისტები ოცნების მხარდამჭერების ინიციატივას. მაუწყებლობის შესახებ კანონპროექტი, რომელშიც ცვლილებების შესაძლოა მმართველმა გუნდმა განახორციელოს, მათი შეფასებით მედიის საქმიანობაში უხეში ჩარევაა. ევროდირექტივა ესე ნათლად და ცალსახად არ ამბობს, რომ ეს აუცილებლად უნდა იყოს მარეგულირებელი კომისიის კომპეტენცია. საუბარია იმაზე, რომ სახელმწიფომ თავად განსაზღვროს რა არის უკეთესი ფორმა რეგულირებისა. ეს არის თვითრეგულირება, რომელიც მაუწყებლობის შიგნით ხდება, თუ ეს არის რეგულირება, რომელსაც მარეგულირებელი კომისია განახორციელებს. თავარი პრობლემა ჩვენ შემთხვევაში არის ის, რომ ქვეყანაში ვართ, სადაც არც სასამართლო, არც პროკურატურა, პრაქტიკულად იშვიათი გამონაკლისების გარდა არც ერთი კონსტიტუციური ორგანო არ არის დამოუკიდებელი. ამ ქვეყანაში და ცხადია მარეგულირებელი კომისია ამ სიაშია, სადაც დამოუკიდებლობის პრობლემა სერიოზულია. ნებისმიერი განცხადება, რომ სიტყვის თავისუფლება მოაქციოს ჩარჩოში, სხვა სიტყვებით ნიშნავს სიტყვის თავისუფლების შეზღუდვას და სამწუხაროა, რომ ეს ხელისუფლება ბოლო წლებია განსაკუთრებით ინტენსიურად იბრძვის იმისთვის, რომ დაბკოლებები შეუქმნას ჟურნალისტებს და გამოხატვის თავისუფლებას ქვეყანაში. ეს ხდება როგორც საკანონმდებლო დონეზე დაწესებული ბარიერებით ან ცდელობით ასეთი ბარიერების დაწესების, ეს არის მარეგულირებელი კომისიის მიერ შექმნილი დოკუმენტები თუ გადაწყვეტილებები, ეს არის სამართალწარმოებები, რომელსაც იწყებს საგამოძიებო ორგანოები და ეს ერთიანობაში აცნეს განცდას, რომ ხელისუფლება ძალიან აწუხებს ის, რასაც აკეთებს თავისუფალი მედია ამ ქვეყანაში. მედია კრიტიკოსებისთვის დაანონსებული ცვლილებები კრიტიკული ტელევიზიების გაჩუმების მორიგი მცდელობაა, რაც მედიის თავისუფლებას ქვეყანაში მკვეთრად გააუარესებს.
როდესაც საუბრობდნენ აი ამ ბულინგისა და ვითომ სიძულვილის ენის ბოროტებაზე და მის უარყოფით მხარეებზე, რა იყო უზარმაზარ ეკრანზე მთლიანად ფონად, ხო? დაჯღანული, დაღრეჯილი, ასე ვთქვათ, ოპოზიციონერების, იქ იყო სააკაშვილი, გვარამია, ბოკერია და მგონი მელია. აი ამ ფონზე მიდის ეს საუბარი. ბუნებრივია, როგორც კი ხელისუფლება უნთებს მწვანე შუქს მის მომხრეებს, მისი მომხრეებით აი ესე გავეშებულები, როგორც ჩვენ ვნახეთ სულ ცოტა ხნის წინ, სწორედ სახელმწიფო მედიის გადაცემაში ითხოვენ ამ ტელევიზიების გაჩუმებას, რომ როგორმე კრიტიკული კითხვა, კრიტიკული შეფასება ხელისუფლების წინააღმდეგ არისმოდეს. ახლა ქართული ოცნება ფიქრობს, რა ფორმა შეიძლება მოძებნოს იმისთვის, რომ თავისუფალი მედია გააჩუმოს. მარტა კურასპედიანი შემოგვიერთება ახლა პირდაპირ ეთერში. მარტა, რას ფიქრობენ შენი რესპონდენტები, მათ შორის მედია კრიტიკოსები? აი რაც მოვისმინეთ ახლა შენს სიუჟეტში, აი აქ ხომ არ ქმნიდნენ საფუძველს იმისთვის, რომ შემდეგ TV პირველზე შეტევა, ან მომავალში რომელიმე ტელევიზიაზე შეტევა გაამართლოს ხელისუფლებამ, იმით რომ აი საზოგადოება ითხოვს, როგორც იქ გოგა ხაინდრავა ამბობდა, რომ გამორთეთ ეს ტელევიზიებიო. დიახ, ახო საგულისხმოა ის, რომ ქართული ოცნების იდეოლოგიის გამტარებლების აი ამ განცხადებებიდან პრაქტიკულად რამდენიმე საათში სასამართლომ ხელი მოაწერა კანონიერ საფუძველს იმისას, რომ ტელეკომპანია პირველის მუშაობის პარალიზება მოეხდინა. ასე აფასებენ მედია კრიტიკოსები სწორედ იმ გადაწყვეტილებას, რაც მიიღო დღეს სასამართლომ და ამბობენ, რომ სასამართლო და პროკურატურა სწორედ არის ქართული ოცნების ბრჭყალებში მხარდამჭერი აი ამ ადამიანებთან ერთად, ისინი რომლებიც უნდა იყვნენ დამოუკიდებელი უწყებები და სამართალზე უნდა ჰქონდეთ პრეტენზია, სწორედ აი ასეთ დავალებებს ასრულებენ და TV პირველში განვითარებული მოვლენებით სწორედ მოწმობს ამას, რომ არ ყოფილიყო ეს განცხადებები სწორედ გოგა ხაინდრავასი, რომელიც ვიცით, რომ ქართული ოცნების იდეოლოგიის ერთ-ერთი მთავარი გამტარებელია და ასევე ვნახეთ ამ გადაცემაში სხვა აქტივისტები, მათ შორის უნდა ითქვას ჩვენი კოლეგები, რომლებმაც არც ერთი სიტყვა არ თქვეს თავისუფალი მედიის დასაცავად და სპეციალურად მოვიყვანეთ სიუჟეტში იმედის დარბევა. სწორედ ჩვენი კოლეგა მაგდა ანიკაშვილი იყო ერთ-ერთი, რომელმაც საკუთარ თავზე გამოსცადა წინა ხელისუფლების წნეხი თავისუფალ მედიაზე, თუმცა დღეს მედია კრიტიკოსები ამბობდნენ, რომ ვერც ერთი ხელისუფლება ფაქტია ჭკუას ვერ სწავლობს და აი ამ 9 წელს, როდესაც ისინი ოპოზიციას ახსენებენ, იგივეს იმეორებენ სწორედ მედიაზე თავდასხმით და მედია ბულინგით.